Angelica, Piero, Sisi და კიდევ სხვები თხევანდელი გამოფენის მთავარი მონაწილეები არიან. Ამ საინტერესო თოჯინების ამბავი 2024 წელს დაიწყო. ისინი 4 თვიანი მუშაობის შედეგად შექმნა მეთოჯინე ბაჩო ცანავამ და ახლა ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ-მემორიალურ მუზეუმში გამოფინა. Ინსპირაციის წყაროს რაც შეხება, ეს არის ბაროკოს, როკოკოს ეპოქა, სადაც ესეთი სამოსით, მდიდრული სამოსით იყვნენ წარმოდგენილები, ქალბატონები და ბატონები და სწორედ აი ამ ინსპირაციით შექმნა ეს ნამუშევრები და შემდგომ გადაწყდა ესე რომ მოუხდებოდა კიდევაც რომ დაგვერქვა მეჯლისი. დღევანდელი გამოფენა, ეს არის თბილისის მუზეუმის გაერთიანების სტრატეგიის ნაწილი, რომელიც მნიშვნელოვანია სხვადასხვა საერთაშორისო დღეების აღნიშვნასთან დაკავშირებით, თუმცა ჩვენთვის იდეა უფრო სასიხარულოა, რადგან დღევანდელი გამოფენა არის თბილისის მუზეუმის გაერთიანების თანამშრომლის პერსონალური გამოფენა. გამოფენაზე ყველა ასაკის დამთვალიერებელს შეხვდებოდით. თოჯინები ყველა არის განსაკუთრებულად სახასიათო და თითოეულ მის თოჯინას ახასიათებს თავისი პერსონაჟიდან გამომდინარე დამახასიათებელი ნიშან-თვისებები და აი რო დავაკვირდებით მის თოჯინებში ვიგრძნობთ რომ რამხელა შრომა და გულის ყური არის ჩადებული თითოეულ დეტალში. მეთოჯინეთა საერთაშორისო დღე მსოფლიოში 2002 წლიდან აღინიშნება. ანჟელიკას, პიეროსა და სხვების მონახულება სტუმრებს ილიას მუზეუმში 25 მარტის ჩათვლით შეუძლიათ.